გერმანიის თავდაცვის მინისტრი კრიტიკის კრიტიკის ობიექტი გახდა. მის პოლიტიკურ მეტოქეებსა და მედიას სურდა გაიგონ რა ინფორმაციას ფლობდა თავდაცვის უწყების ხელმძღვანელი ავღანეთის პროვინცია კუნდუზში გერმანელი სამხედროების შეცდომის შესახებ. გასული წლის სექტემბერში კუნდუზში ჩატარებული ოპერაციის დროს ათობით მშვიდობიანი მოქალაქე დაიღუპა. საპარლამენტო კომისია ამ საქმის გამოძიებითაა დაკავებული. კომისიის წევრები დაკითხავენ ყველა იმ პირს, ვისთვისაც ეს ინფორმაცია ხელმისაწვდომი იყო. კერძოდ გენერალური შტაბის ხელმძღვანელს ვოლფგანგ შეიდერხანს, რომელიც თანამდებობიდან ცუ გუტენბერგმა გაათავისუფლა. გაზეთი შპიგელი წერს იმის შესახებ, რომ თავდაცვის მინისტრის სპეციალური განკარგულებით შეიქმნა ეგრეთ წოდებული 85 ჯგუფი, რომლის მიზანი ავღანეთში გერმანელი სამხედროების შეცდომის ფაქტის დამალვა იყო. ოპოზიციას ასეთი კომპრომატი უყურადღებოდ არ დაუტოვებია. Რა თქმა უნდა, ამ საქმეს პირველი დღიდანვე მალავდნენ. მინისტრმა და მეთაურებმა კარგად იცოდნენ, რომ საჰაერო თავდასხმის შედეგად სამოქალაქო მსხვერპლი იყო და ამის მიუხედავად ისინი ამტკიცებდნენ, რომ ეს სიცრუეა და საჭიროა გამოძიების ჩატარება, აცხადებს ბუნდესტაგის დეპუტატი სოციალისტი იან ვანაკენი. 2009 წლის სექტემბერში კუნდუზის პროვინციაში გერმანელი მთავარსარდლის ბრძანებით ნატოს ჯარმა თალიბების მიერ გადაცებული ორი საწვა მზიდი დაბომბა, რომლებსაც მებრძოლები ტერაქტების განხორციელებისთვის იყენებდნენ. ოპერაციის მსვლელობისას 142 ადამიანი დაიღუპა, მათგან 90 სამოქალაქო პირი.